მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ლაშა გელაშვილი და დღეს გადავიღებთ ბლეფის მორიგ ეპიზოდს ძალიან ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. დღეს ჩვენთან ერთად არიან პელე, იანგი, ნათია და გროტასკა. მადლობა სტუმრობისთვის პირველ რიგში. მადლობა ჩვენ მოწვევისთვის. ძალიან მაგარი თამაშია. ვუყურებ ხოლმე და ადრე ნათამაშებული გვაქვს ერთად და გაგისწორდა. ძალიან კაი. უღამიანია ძალიან. ანუ რაღაც მომჩი რომ მოიგებ რაღაც ყოვილ მატყო არ აი ეს არა მატყო არა მაგრამ fake MC თქვენ არტისტიზმი გაქვთ თან ძალიან კარგი არტისტიზმი გაქვთ და მგონია რომ მე ძალიან გამიჭირდება დღეს თქვენი გამოცნობა ჩემი აზრით ამას პელე მოიგეს პელე ვიცი რომ გამოცდილია რა უთამაშია აქამდე ერთხელ ვითამაში აქამდე თქვენ ძალიან ნიჭიერი ხალხი ხართ და მე ვფიქრობ რომ ერთხელ თამაში საკმარისია თქვენთვის მე შეგახსენებთ რომ გვაქვს ქულათა სისტემა. ორ ხელს ვითამაშებთ ჯამში. პირველ ადგილზე ვინც გავა მიიღებს 5 ქულას, მეორე ადგილზე 3 ქულა, მესამეზე 2, მეოთხეზე 1 და ბოლო ადგილზე ანუ ვინც პირველი გავარდება კონკრეტულ ხელში, სამწუხაროდ მას 0 ქულა დაეწერება. ორი ხელის ჯამში ვინც პირველ ადგილზე გავა, მინდა გითხრათ რომ სახელოსნო ბარისგან მიიღებს 200 ლარიან ვაუჩერს, მეორე ადგილზე გასულ მიიღებს 100 ლარიან ვაუჩერს და თითოეულ თქვენგანს მადლობის ნიშნად მე გადმოგცემთ გილდიის ვაუჩერებს და ერთი თვის განმავლობაში ნებისმიერ დროს თქვენს მეგობრებთან ერთად შეგძლიათ მოგზაინოთ და ნებისმიერი ბორდ გეიმი დატესტოთ, ითამაშოთ და გაერთოთ ძალიან კარგი დრო გაატაროთ. აგრეთვე ჩვენი მაყურებლისთვის გვაქვს სიახლე ბორდ გეიმების მოყვარულებს, გელოდებით სამაგიდო თამაშების გილდიაში, სადაც აწ უკვე ჩვენი ძმა და მეგობარი ოზი ენკო გიმას პინძლებთ. შეგვიძლია დავიწყოთ თამაში პარალელურად თან აგიხსნით რომ აიც მე ჩეხო ილუზიონისტი ხარ. არა. არა, ხო? შენ ნუ ჩეხავ. დააჩელენჯი, დააჩელენჯი. კაი, და რა მნიშვნელობა აქვს ვის რა მოულო? შეგიძლია, შეგიძლია. კაი, არა. კაი, გენდო. გენდო ილუზიონისტი. რატო გეუნებით მე ერთხელ სხვათა შორის ეგრე მენდო იმა ის რა ქვია, ჩვენი რაბანა და როცა ასასინი დაურიგე, მე ესე კარტი შეეცვალა რა და ასე რომ ჯობია ისო ასასინის და იმისმეც არ და ვერ დაგირიგებს ვერაფერს ახალს ხوار გამოიგონებს ხო და რა იცი რა გამოიგონებს ახალს და რავი მაყურებელს შევახსენებ რომ თამაში მონაწილეობს სულ 5 განსხვავებული პერსონაჟი რომელიც თითოეული მათგანი რაღაც კონკრეტულ უნიკალურ მოქმედებას აკეთებს ორ კარტს დავარიგებთ და ვინაიდან და რადგანაც არ ვიცით ერთმანეთის კარტების შესახებ შეიძლება ნებისმიერმა ჩვენგანმა დაიბრალოს და ნებისმიერი პერსონაჟის მოქმედება გამოიყენოს თუ რომელიმე ჩვენგანი დავეჭდებით და ტყუილში გამოვიჭერთ ერთი კარტი მოგვიგდება მეორე კარტის თუ მოგვიგდება მაშინ თამაშიდან გავარდებით ყველანი ვართ ერთმანეთის წინააღმდეგ იმიტომ რომ გამარჯვებული მხოლოდ ერთი იქნება ვინ დაიწყოს მეგობრებო ვინც ყველაზე პატარაა ასაკით ასაკით არ ვარ პატარა მანდილოსანს დაუთმოთ მე ესეთი მაიცი მე რაღაც ის არ კაი არის შე რო იწებ ზანდაბას პრივილეგიებით ვისარგებ კარგი ერთი ერთი აუ მე რა კარტები მომივიდა მე გეტყვით ესეთ რაღაცას რა იმ თან ვინც გვიყურებს სტრატეგიას ვასწავლი თავიდან ყველაზე მარტივი მოსატყუებელი არის დიქტატორი არავინ არ გაჩენინჯებს და მე სამ მომენტას ავიღებ მეგობრებო დაიწყო სო მე სამომენტ ავიღებ რამდენს იღებ ხორს მე დაგიბლოკავთ როგორც აწ უკვე გაიასნებული დიქტატორი არავის პრეტენზია არ ქონია დიქტატორის მეორე ფუნქციას ვიყენებ გიბლოკავთ და ანუ რომ დაბლოკო მოპა იმისა ვერ დათქვა ვერ დაგიბლოკო ამ შემთხვევაში თქვენ ან უნდა დამიჯეროთ და უბრალოდ დააბრუნოთ აჰა და всё მე ჩემერცალს ავიღებ მეც ავიღებ ჩემერცალს სიზა თქვენ ჩემ სამს სამს აიღეთ აჰა წეგან კონ ერთი არ აიღეთ? წეგან ერთი ავიღე, ხა მომიდა რომ სამი ავიღო. ეს რაღაცა იყო. არა, დიქტატორი ვარ და მაგიტო. ნამდვილად, თვალებში ჩამხედი და მითხარი რომ დიქტატორი არ დაახამხოვთ და მითხარი რომ დიქტატორი ხარ. დიქტატორი ვარ. მე და შენ გაგიმარჯოს, მე დიქტა კოლეგა ყოფილი ხარ, მე სამს ავიღებსო, ეგ არის. ჩვენ გაგვიმარჯვია, ნათია და ეგ არის. კიდევ თითი. რას? ოქს. რაზე ქორი დიქტატორი ზის, აბჩ გამოტოვეს სულა. მომე მე გიბლოკა. აბჯერ ნათია გიბლოკავთ. დიქტატორი. დააჩენენ ჯეი გატყუებსო ეჭველი. რაღაც სტრატეგია აქვს. რაღაც სტრატეგია. ძრაზე ყველა მიჯერებს, გვიჯერებს ყველა ფერში. მე ჩემერცალს ავიღე. ერთს აიღებს. ნახე, სწორად თამაშობს. ეხლა იანგზე არავინ არ გაისვის, იმიტომ რომ ყველაზე პატარა ცოტა მონეტა აქვს რა. მე მგონია რომ რაღაცა სტრატეგია. რას რამდენს იღებთ? გოცრავად. სამს იღებთ? ბიჭო, მე აი ხა ჩესნად გეუნები, არ მყავს დიქტატორი. აი რომ მყავდეს, იმიტომ მოიტყუე რა, ორჯერ მოიტყუე. მართლა და გაჩელენჯებდით რომელიღაცას რა. დავიჯეროს სამივე დარიგდებოდა, ეხა აქ ერთ-ერთი არ იქნება.
მე მართლა ვარ და მე ჩემს სამს მიხარ. ვინმეს რამე პრეტენზია თუ აქვს მოვიდეს. კარგი, მაშინ ესეც რაღაც გავა. 2 4 6 და 7 მოეტა. ვიღაცას უნდა უესროლო. არ დავარღვიოთ ის წესი რაც შემოვიტანეთ. მანდილოს ან თუ დავწერეთ. კი. ნამდვილად, კაი წესია. მე მეხრობი. თა კოლეგა დიქტატორი. ყველაზე მეტ მოეტას ჩემი. მე როგორც მანდილოსანს ყველაფერში პირველი ვარ, ესე იგი, ყველა რაც უნდა შენ როგორც მანდილოსანს რაც არ უნდა იყოს, ყველა ატარებენ წინ გოგებს ატარებენ პირველად გაიგე. 7 მოეტა გესროლეთ და თუ შეიძლება 1 კარტი მოიკალეთ. ე რატო იცი? ხა სხვისთვის რომ მესროლა, გამოდისო ძალიან სუბიექტური ვიყავი შენ. ხო, რა თქმა უნდა, მესმის, კი. რა დიქტატორი მოიკალეთ. იანგი ისე ორს იღებს როგორც ხო. ან ერთს ავიღებ ამჯერად. მეც კიდე ერთს ავიღებ ჩემთვის. 1. თქვენ? თქვენ აიღებთ 3-ს ისევ. ნათია, არ ვიცი, გაიზრდეს თუ თუ გაი. მე უბრალოდ შევახსენე. 3-ს რო ვიღარ აიღებს? არა, აიღებს, აიღებს, იმიტომ რომ 3 6 9. კიდე შეუძლია. ა ორი დიქტატორი ეჭირა მაგას ისახე. არა. ერთი. ერთი მომენტა აიღო. მე ავდგები და 2 მომენტას მოგპარავთ თუ შეიძლება. დიქტატორი ვარ როგორ? არა. დიქტატორს ვუპარავ. თქვენ ან ილუზიონის და ხო, ის ბლოკავს. კარგი. პენჯერია. გული შეკ. ეგ ვინი პაროს მომენტებს? კურდი. ო, კურდი. ოკეი. აი, თქვენ ისე ერთ ცალს ვაი. კურდი რას არის პარაცო? ფლოვებსაც იპაროს კურდი. გოტასკა რაღაცა ძალიან ბევრი მონეტა დაუგროდა და მე ერთი ასასინით გავისრუე ერთსალს რა. ოპა. მაიცა ასასინი თუ მეც ჩვენ ამე არ. მაფია გიბლოკავს. ხო, მაფია ნაკავს. აი, წითელი კარტი სათვალეები რო უკეთე. G2G. G2G. მოიკალე? კარგი, და. რა შემჭირდება? მე უკან ვისვრი. უკან ისვრი ელეს. როგორც ხდება? შვიდით მესური თუ ასასინით. შეგდა 7 გაის თუ 7 გაის. შვიდი ხო 7 მჭირდება. ხო, თუ 7 გაის უეჭველი უკდა თუ. ხო, ან 7. 7-ით აჰა, თქვენი ასასინი მოიხმარეთ. ო. გასწორდნენო, ბალანსი აღდგა. მეც ვის რამდენი ყავსო? მოკლედ მე ვისვრი, უნდა ვიდეო შური ბატონ ილუზიონისტი. აჰა, დააგდე. ჩამბარდი, ნებისმიერი, მიდი. მე მესროლეთ? ხო, ორი ყავს თან. კაი, მე მაგერ მოვიკლავ მესამე დიქტატორსაც და მართლა ყოლა. მართლა იყავი? თქმა უნდა. გავსწორდით, ხო? სო, ბოღმა აღარ გვაქვს, ვაგძელეთ. აი ეს ერთ ცალს. ერთ ცალ მანდას აიღებს. მე გამოვცვლი კარც თქვენის ნებართ. თქვენ გამოცვლით კარც, რატო არ მოგწონთ რაც გაქვთ დარჩენილი? რა პროვოკაციაა? დიქტატორები გავიდა და ილუზიონისტი რატო მეჭი? მაფია არ ყავს. აფია არ ყავს, იმიტომ რომ დაბლოკავდა, დიქტატორი არ ყავს, რა თქმა უნდა. ქურდიან იუზენში დარჩა, თუ ქურდი ყავს მოიპარავ და დიდი ალბათობით მართლა ყავთ მე მჯერა. აი, ვერ ისწავლეთ თქვა. ვერ გადავიგე რომ მიუვიდეს მითხარ. ჯრას მიწყვიტავს, მაგას ვერ მიუხსი. ეხა რომ დაიტოვოს 2 და ოპი და სხვა 2 რო გამიცეს, ხო მაგარი. დავაბრუნოთ 2. ესე ვიგივე რომ დაიტოვინე. არ არის გამომწვი. სტრატეგიული სლო იქნებოდა. 1 მომენტა. ეს რატო იერებთ ხალხს? მე დაშინებულები ვარ. სამი მკვდარია და ვინ მომდა? ვინ სამი? აა, ორი საღება შემეძლოთ და მავიწყა და მე ორს ავიღებ ამჯერად. აი, ერთი ეხა მოგინათ. ო, ეხა მოგინათ. ერთს იღებ შე? ერთს ორს ავიღებ. ვა. რაში მჭირდა? აი, ორი რატო უნდა ავიღოთ ორი ბაზარია. მე 2 მონეტას მოგპარავთ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ მაინც აა, მე მიბლოკავთ. დაბლოკავ. ვითი მიბლოკავთ? კი, კურდი ვარ. და თქვენ ყავთ ქურდი. ანუ ამასაც ყავს ქურდი? თან სამსამსაც იღებს. ა, არ იღებს. სამსამს არ ვიღებ. აი, ვერ გავრის, აი, ხო, კარგი. დაგიბლო კი არა კონდეს. შენ მოგკლავ. მე? მე ვერ გპარავ. ანუ შენ კონკურენტი არ ვარ. ვიღაც შეიძლება ასასინი იყოს. ნათიას მოკლავ. მე რა შუაში ვარ? ბევრი რა, გადახედე. ამასაც ბევრი აქვს, მე რა შუაში ვარ? მანდილოსანი ვთან. არა, ერთი წამი. ამ არგუმენტს ვერ გავწერ. შენ მოკლავ ნათი. ერთი წამი სანამ მკლავ, იქემ გადაიხიქე. სწორის ვარ, ჩემი აზრით. დაწყალე, არ აუშვს, არა. მეორე ხელიც იქნება წინ და მე რევანშს აიღებ. მე გონი არა სწორის ვარ. თქვენს ვარის მე კიდე ვისვრი ასასინით, შენ გესვრი ახლა. აბა. ეხა ხე, ან მაფია თუ ყავს დაბლოკავ. არა, არა, ანუ მოკ. მე ერთი კარტი მოვიკალე. ო, კარგი. მე ორს ავიღებ. პირველი გავარდე. მეც ორს ავიღებ. მეც ორს ავიღებ. ყველას თითო გვაქვს, ხო? კი, ყველას თითო კარტი გვაქვს.
როტას გასჭერია და ისე 2 მომენტას აიღებ თუ იმეზე ისვით. ისე 2 მომენტას ავიღებ და შემდეგ ჯერზე უკვე შემდეგ ჯერზე გაისვით. ვინუჟდენი ვიქნები რომ ვისრო. ა მე 7 მონეტა დამიგროვ და და ვიღაც. მოსაკლავი არის ხა ეს. ა ან უნდა გავისროლ იმაზე ვისაც ყველაზე მეტი მომენტა აქვს. ან უნდა გავისროლ იმაზე ვისაც ყველაზე მეტი მომენტა აქვს. ანუ შენ თავზე რა? მაგრამ მე თუ მივიღებ პირობას, რომ სხვა ადამიანის მოკლის შემთხვევაში მე არ ავი, შესაძლებელია. შესაძლებელი თუ არის და გარანტია არ გვაქვს, მაშინ ზოგს თუ წინა პირობა შესრულდება, გარანტია იქნება. დავხოცოთ ისე. ჯერ იანგს ვესრო, რომ ჩვენ ბოლსაბოლს დიქტატორები ვიყავით თავიდანვე. იანგს ვესრი? და მე რა ის ამაკ? ქენ შეგიძლიათ კარტი ლამაზად გადმოადგინოთ. ორი კურდი ყავდა. ხო არ ხადაო, ორი კურდი ყავდა. გაგიჩალიჩა. ორიგინალი კურდი. ქენი სულ არის. მე კარს გამოვცვლეთ ქენის ნებათ. მეორე არი ფიქრობთ მაინც რომელს დაიტოვებთ. კაია, თამაშიდან გასვლა? ქენი სულ არის. შეგიძლიათ პირობაში ასრულოთ, მაგრამ ისედაც ის პლუსში არის ერთი მომენტით. მე არ მაქვს მომენტა. ვიცი, ვიცი, ვიცი. ანუ სხვა გზა არ არის. პირობას ვასრულებთ და აგერ ჩემი 3 მონეტა და სროლა. 3-ით ესვრით? შევინახოთ 4. ასასინით მესვრის ან. კი. ხო და მაფია მყავს თქო. მაფია ყავს. გაჩანანჯი მაშინ. არა და არავიღე, ან მაფია იყო იქ და არავიღე. ჩემი სულა არის. მე ავიღებ 2 მონეტას. აუ ბიჭო და მომი არა რატო მომპარეხო რა მე შეეცანს ეს არ უნდა ქნა აი ხატო ვისრი აი მე სხვა გზა არ მაქვს მაფია მყავს უნდა გითხრა მე გაჩელენჯე ხო და ამისინება არის ხა მაფია ყავს თუ არა დამაუწყლა ისოს ჩელენჯე პროსტაზე ხა არა და არ ყავდა და რაც უნდა ისყავს რა აზრი აღიღე ეს იცი ვინ არის? მამის ბურთია იტოქს და მიდის საქმეში. მატრიცაში რო ტიპიზის ეს ფრანგულად რო ბაზრობს, ხო იცი? მონიკა ბელუჩი რო ყავს ცოლი. ხო იცი და მეორე მივა და ის საკუთარ ხო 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 ხო. აუ ძალიან კაი. ძალიან შემთხვევით მოვიგე ხალხო ეს. გაგივარდა ყარაულის თოფივით რა იმენა რა. მართა გამივარდა. ერთი რო შეეშალოს და მეოთხე ის რო დიქტატორი გააზროს. შემთხვევით. ოპ შეეშლება ძმე. პირველი ხელის მონაცემები ასე არის. პირველ ადგილზე არ ვიცი როგორ ანაიაც, მაგრამ უბრალოდ გამიმართლა მეგობრებოდა. გავედი მე 5 ქულით. არა და საერთო წერან გაიგო წესები. მეორე ადგილს დასჯერდა პირველ ხელში გროტასკა, შემდგომ პელე, მეოთხეზე იანგი და მეხუთეზე მე იანგის დამსახურებით. ეხლა მანდილოსან სიტყვას იტყვით და ვაიმე. ამ ხელში გამარჯვებული იწებს და მოდი აა ვიტრაი ხარდებ და პირდაპირ 3 მონეტას ავიღებ. ოკეი. ბიჭო, დაიწყო ისევ ამაჩი. მე ავიღებ 1. მე 2-ს ავიღებ მაშინ. 2-ს? მე მოგცემო თქვენ უფლებას რომ 2 მონეტა თუ ვინმე სხვა დიქტატორი არის, მე პერეს მართ არანაირ საწინააღმდეგო არ მაქვს, შეიძლება დაუბლოკო. მე ავიღებ. ეს როდის აქედან გახდი ეს ძალიან. მე გიბლოკავ დადე უკან. აი მე არ მინდოდა რომ შენ შენ დაწვალზე სწორი მახსოვრება. კარგი. რამდენს იღებთ? 3-ს. ვაუ, ნუ თუ ისე. ისე ჩვენ დიქტატორად. ვაი, იყო ძმო, ავიღეთ მე ისე 3 მონეტას. მე მოგპარავთ 2 მონეტას. თქვენ გეუნებათ. არა, შენ. აა, მე უნდა. მადილოსანია, მე არა. არა, არა, მე მომპარავ. ყველა თანაბრად. დაგიბლოკავ. დაგიბლოკავ, მირჩენ. ხო, იმიტომ რომ თუ დაგიბლოკავ ილუზიონისტი, თან ილუზიონისტიც ვარ. სტატუსიც მაგას მაგის საშუალებას უფროვის დუხით. მიბლოკავ და თან კარტიც მაქვს. დაგაჩელენჯებ. არ ვიყავი დამაჯერებელი? დაგაჩელენჯებ. წეღა ფოკუსები ვაკეთე მაინც რა. არ გჯერა. აი, აა, რა ვქნა მართლა ვყავ. წეღა ეხა ოპ რა. აუ, რა შეცვალე ეხა ხელებში, რაღაცას ჩვენს უეჭველი. ვინც ის დაბლა მოიყვანე? ოზი გამოდიოს. კაი, კარტი უნდა მოიკლა სამწუხარო. მე უნდა მომიკლათ? ა ერთი კარტი და მოიგე, იმიტომ რომ მართლა მყავდა რა ილუზიონისტი და მე აუჩეხავ. ოკეი, აჰა. აქ ისეთი დაბლოკები და ისინი მიდის, რომ ასასინობას უნდა მივაწყო. კარგი. ერთი არო თქვენ. ორსოი. ორს? იარ მართლა რა. ორს დიქტატორი. აა, ისე რა ქვია, ხო. დიქტატორი ხო სამს. სამს. აა. თქვენ? არ დაბლოკვა მინდოდა, მაგრამ კარგი. მე რა ვქნა ახლა, ვიღაცას უნდა ვესროლო.
მოდი შანსები რომ გავათანაბროთ და მანდილო სანს არა არა ხო შევთანხმდით თან ხა მოდი ესე გავ თქვენ გაქვთ ყველაზე მეტი მონეტები არა არა თქვენ გაქვთ ყველაზე მეტი მონეტები შენ ერთი კარტი გაქვს რა თქმა უნდა არ გესრული შენ მხოლოდ სამი მონეტა არ რომელიღაც ცნობესრო წინაზე შენ გესროლე თან ისე რო არ გამოვიდეს რომ მე და შენ აკაც გადმოყვა ის რაღაც პირობები შენ გესრული 7 მონეტას და ერთი კარტი მოიკარგე დიქტატორი ნამდვილად ყოდო თქვენი სულ არის მე შენ გესრული მე მესრული ჰო კი ასასინი მაფია მყავს სათვალები მაფია წყავს ილუზიონისტი დიქტა ყველა ხო არ დამაჩელებს რომ მართლა მყავს და არ მინდა რომ გავარდე არა ხა გულწრფელა სხვა დამაჩელებს აი სხვა დამაჩელებს სხვა დამაჩელებს თან ნახე მე რო ხა მაფია დამებრალებინა იანგ და შე რო დამაჩელებს ორივე კარტი მომიკვდება გახსოვს ასასინის პირობა იმიტომ რომ ერთი იმიტომ რომ მაფია თუ არ მყავს ტყულში გამომიჭერ მეორე იმიტომ რომ ასასინით მესური ანუ არ გავწირავდი რა ესე უეჭველი მოვიკლავდი ერთ კარტს მართლა მყავს მაყურებელი ხა გვიყურებს და კარტები ამონათებულია და ჩემი მაფია ჩანს რომ ყავს მაყურებელი მეც რო არ გატყუებ რა მე არ ვიცი შენ არის და მენდე დამიჯერე იმენ რუსული პროპაგანდაა შენს მოსპიცალო ანუ აი არ მინდა რომ გავარდე გულწრფელად არ დამაჩელენჯო სხვა დამაჩელენჯოს ვისაც ორი კარტი ყავს აი ეს რო ბაზუკს იყიდა აი არ გავრისკა არა ეს წასულია უკვე აი ეგრე არის ის როლე და სადვის როლი შენ ხო არ მოგხდა მო და ამცდა ანუ დამიჯერე ეგ რა დააჩენე ჯეგა ეგრიო მარ ჯერ კიდე გაქრო მიდი მაიკ ჩერა შენ ერთ იმას ავიღებ და შევცვალე ჩემი ის ხო შეიძლება არ შეიძლება არა ეხლა მაშინ უნდა დააჩენე არა ნასროლია ანუ დამიჯერე სეიფად აი ჰა დაგა ჩელენჯი არ ქნა კი დააჩენენჯე გავარდები ქენი აბა ის ხელფეხი შეკრული მაგ და ვიცი სანამ აჰა მყავდა მართლა მყავდა არ მინდოდა მართლა მინდოდა. კარტი მოგიგდა სამწუხაროდ. როგორ გვეც? მე ამ მაფიას ისევ გამოცვლი. კი მაფია მომივიდა ხალხო. მაგეს რო შეიძლება. მე. აი ხა რო გითხრა მაფია მომივიდა მეთქი მართლა თქო. დაგაჩელენჯებ. მიდი მიდი დააჩელენჯე. მოვიკლავ, მოვიკლავ, არ გვინდა, მოვიკლავ. მოვიკლავ. თქვენი ჯერია. შეგიძლიათ მე მესროლოთ, მე არანაირი საწნამდე გوار მექნება. მაგრამ ორ კარტიანს ტოვებთ მანდილოსანს. არა, უშვს მივხედოთ. თორი ეხას. კაი, ნახე, როგორი რაღაცა არის რა. მე არ მჯერა რომ ასასე იყოს. ბაზარია რა. მაშინ უნდა ამოატრიალოთ და გვანახოთ. უი, არ ხავს. მაფია ხო? შენც არ გახსოვდა? არა, მაგრამ მეთქია იხოაზე ხარ რა. არა, ნახე რა ვქენი, ორი ასასინი მკვდარი იყო რა. ან შენ იტყუებით რა. რადგან იმან პირველმა გაისროლა, მეგონა რომ შენ უფრო იტყუებო. ოკეი, ოკეი. შენ ერთი დაგრჩა ხო? კი. ეს ორი კარტი აქვს. თქვენ გაქვთ მონეტების არ ვიცი. უკვე მართლა დიქტატორი ბძანდებით და. ისროლე რა სულ ხო? ხო, ვი, მაცადა 1 2. რა გამჩება 1? არ გაისროლა. არა, უშავს, ისროლე. მე მონეტები აღარ დაგჭირდა. ისროლე აიღებ ნახე რამდენი. აუ, ეშმაკი დანგეოზი რო არიან, ეგრე არის მენა ხრებზე მასხე. მე ვისრი მე პელეს მიმართულებით. კარგიც, კარგი. ბოდიში არაფერი პირადული. ბოდიში ნასვამი ვარ. ქურდი მოკდა. მე როგორც ამ შემთხვევაში მიმართავ მანდილოსანს, ანუ ნათიას. არ უნდა გავიგეთ, აღარ უნდა ეგ. ვсё. ენ აის. ნათიას და პელეს როგორც სტატუსით ილუზიონს და არა კარტით, კარტი არ ყავს. ილუზიონისტი კარტებს გამოცვლი. გამოცვალეთ რაც. თქვენს მიჯერებთ. ერთ მე არ ვაჩელენჯები თქვი არავის. მეც არ ვაჩელენჯები. არავის არა გორი თავიღო. მე ავდგები და ამას დავიტოვებ. კაი, ამას დავიტოვებ. პელეს ჯერია. ერთ მომენტას აიღებს. მე ძველებურად სამს. თქვენ ძველებურად სამს. მე გამოვცვლი ისევ კარტებს. ის არ მომივიდა რაც მინდოდა და რა თქმა უნდა, როგორც გენებოთ. კარგი. მოვიდა. მოვიდა. ეს. იო ფსიქოლოგიურ შეტევებს აკეთებ. აუ მაგარი ფსიქოლოგიური სინი აქვს. კაზინოში არ უნდა გიშვებდნენ შენ ზმო სპეციალ. არ მიშვებდნენ. პელე, თან კარგად იცის ეს თამაში ხა ჩვენ ის არის. წეღან მისცა. კარგად იცის მოთამაშეების ფსიქოლოგია. აი. სამს იღებთ? მოდი, მე ავდგები და ორს მოკპარავ, როგორც ქურდი
დენი ხანი ვეძავე, მესამე ქურდი. იმ დენი ხანი ვეძავე. აუ მივიდა. დავა ჩელენჯები. ორი კარტი კი ყავს, მაგრამ მე არ გავრის. რა დაიტოვა? რა ჩელენჯი ერთი დაგჭება და იმასაც ერთი აქვს. არ მომიტყუებია, მართლა არ დამ გაჩელენჯებ. არ დამ ხო. გაჩელენჯებ. ცოტა ხანი მაგრამ ამოატრიალე. დანიშნულობა ეხა შეიძლება. აუ, არა ერთი წამი წამს სანამ ამოატრიალებ. ანუ შენ ამოატრიალე. აკ დაბლოკ ერთი წამი. შენ ამოატრიალებ უფრო იცვლება. ამოატრიალე. დროზე. გადამეკეტა ახლა დროზე ამო რაღა ანუ ორი აქ არის და რაღა ეს სამჯერ გამოუცვალე კარტი მე არ გატყუებ ი ყველაფერი იცის იქ რაც დევს ახლა აუ ეხა ასასინი მომივა მესამე რომელიც პელეს უჭირავს ხელში აუ რატო ვაძრავთ იმის უფლებას რომ ესე ცვალოს კარტები რატო მოვედით აქ საერთოდ რა? კეინჯერი რა? მაგრა გუღადა. ჩემერცალსაც წავიღე. ამას რა ინახება? მიდის თავის ხნარად. ერთს იღებ? ხო. ერთს. აბა მომიკალიეს, ხო? მე ავდგები და კარტს გამოვცვლი მეგობრებო. და ჩელენჯეთ ბიჭო ორნი ხარ. და ჩელენჯეთ. ელე მიდი გეხმოცები. ვაფშე არ ჩანს ილუზიონისტი არ დევს მაგიდაზე როგორ დავაჩელენჯო არ დამაჩელენჯო ნაცია ხო არ დამაჩი იმიტომ რომ მართლა მყავს დავდო დავდო ხო შეურიო მართლა არ დამაჩელენჯო არ მომიტყვევი რა ზრიქ მაინც დაანებეთ გამო ნახო და მაგარისაშიშია სუეჩი დონ ფაკულტან ამას დავიწყე კაი აძლევს შევაგროვე ეს ამის ჩაილაგეს იქ დიქტატორები და ისენი ვო ვის გეს შენ მე ხო ეს მადლობა წარმოიდგინე რომ ერთაში იმიტომ რომ შენ ანუ მონეტებზე არ მაგ ის ცოდნა გაქვს შენ ხო ხო აპასნიე და ხო ვარ სწორი სწორი სვა იყო მართალია მე ზუსტად ვიცი რომ შენ ასასინი ყავს თან 9ჯერ გამოცვალე და არც ერთხელ ასასინი არ მომივიდა მაგრამ იცი რა სად გამმართა მაინც და მაინც ბოლო გამოსვლაში მომივიდა მაფია და მაფია დავიტოვე. ხელები ამოიღე. მაფია გადმოატრიალე. გადმოატრიალო? ხო. არა, აი, დამიჯერე. აი, ღე აიგრო დევს, აი ესე აიღე და გადმოატრიალე. მე თუ ქვევით ჩაიტანე და ეგრე არის, აი ესე აიღე და გადმოატრიალე. ოზი. ერთი მაფია იგდევს. აქ დიდი შანსია რომ ორივე აქ იყოს. მართლა ყოლი. კითხარით. ხო, რა ბაზი, იმიტომ რომ ერთი სალი მე მყავდა და არ მჯეროდა რა. ერთი წამი რატო დამიგდე? არ ვაგრძელებდით ჩვენ თამა? დავაგე, დავაჩერე. შენ ხარ თამაში. ა, დააჩერე. მაგრამ ეხლა ამ მაფიას დავდებთ, აუჩეხავთ კარგად, კარგად აუჩეხავთ და მე ერთ კარტს ისევ ამოვიღებ. იანგ, შენ кай ხარ. მე ის გავიგე, ამან წესით იცოდა რომ ასასინი მართლა არ მყავდა რა. იმიტომ რომ ორი აქტევს და ისინი ნანახია ყველაფერი. კარგი მცდელობა. თქვენ 6 მოედან გაქვთ. ასასინიც მესური? რაც იქნება იქნება უკვე. რა სიძახი ბიჭო, ასასინი. არ მაინტერესებს, მიდი. გესრუ. უკვე აზარჩია შენ. ეხა შენ უნდა დააჩერდეს ჯოის უეჭო. იანგს кай ხელი ქონდა. სხვა გზა არ მაქვს, უნდა გითხრა რომ მაფია მომივიდა მაინც და მაინც, ოღონდ თან იანგმა მომივიდა. ანუ მე ხო ხელი არ დამედი, აი წარმოვიდგინე. არა, ხო, აი ორი აქტევს და მაინც და მაინც. ხო, კი, კი, აბა რა. გაჩელენჯებ. მაჩელენჯებ? ანუ გესვით ხო და ვсё, გესვით. მე ყაფეშუაშია ვარ. გესვით, თუ წავაგე, წავაგე გესვით. ამოატრიალე. უეჭველი მაფია ყავდა, ანუ უეჭველი. ანუ უკვე მუღამში არის შესულა ბოლომდე. ხო, რა ყველა ესურის და 7 ქო არ გაკარგაქ უეჭველი ესრის სამით. ვაჰ. იზი. იზი მოტაკა. ბიჭო, ბიჭო, ყველაფერში რა ბიჭო, სულ ესე შეიძლება გა აი. გოგო, რა მე მოგიგია ცხოვრებაში ისე? არა. არა, ფერი. ბიჭო, რაღაცებს რო იღებ ყოველ კვირას, რა მე მოაგებინე? მანდილოსანია ბოლოს და ბოლოს. დღევანდელი გადაცემა არის ჩემი გასადისი გადაცემა. რატო? მაიცა რაღაცებს მოგაგებინებთ, მაიცა. გილდიაში გელოდებით, რომ უფრო მეტი ხელი ვითამაშოთ. აჰა, მეც ახალი. შენ მოგწონდა ეს თამაში? გახსოვს ბაზალებზე მე თამაში ვიგებდი. პრიზი. პრიზი ნანაშა. როგორც მანდილოსანს. როგორც მანდილოსანს პირველი ადგილის პრიზი რომ გადავდო. მე ვიტყვი ეგეთ რაღაცას, რა თქმა უნდა, ეს ჩემო მაყურებელმა იცის, პირველად არ მომხდარა, მაგრამ ესე ჩემს სტუმრებს, რომლებიც მოვიდნენ, დაგვაფასეს, დააფასე ჩვენი მაყურებელი. რა თქმა უნდა, მე პირველ ადგილს ვერ დავჯერდები, ამიტომ ეხა ქულებით ამონათდება აქ. მე რა თქმა უნდა
ამ ვაუჩერებს ერთად უნდა წავიდეთ მაგვარში დასალევად. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენს სახელოსნობ არის მიერ გამოყოფილ 300 ლარიან ვაუჩერს მეორე მესამე ადგილოსნებს ვაძლევთ საბოლოო ჯამში მაინც ყველანი ერთად დავლევთ მადილოსანსაც აუცილებლად დავპატიჟებთ რამე გემრიელ კოქტეილზე. მადლობა რომ უყურებდეთ აუცილებლად დალაიქეთ გამოიწეთ არხი და წარმატებები შემდეგ შეხვედრამდე.